მარნეულის მუნიციპალიტეტში თანამონაწილეობით ბიუჯეტის ფარგლებში ოციანურის ქუჩა ნომერი 2 კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე სკვერი და საბავშვო მოედანი მოეწყობა. პროექტის ერთ-ერთი ავტორი ხალიდა ქერიმოვას თქმით, აღნიშნული სკვერი რამდენიმე ბინის მაცხოვრებელი ბავშვისთვის იქნება განკუთვნილი. Gasol წეს გავიგეთ, რომ შესაძლებლობა გქონდა პროექტი დაგვეწერა, რის განხორციელებაშიც მარნეულის მუნიციპალიტეტი დაქვეხმარებოდა. ჩვენ ჩვენი ბინის სახელით სამი პროექტი დავწერეთ და იქიდან ერთმა გაიმარჯვა. ველოდებით სამუშაოების დაწყებას და წინასწარ მადლობას ვუხდი ყველას. ბავშვებისთვის ძალიან კარგი იქნება, თუ აშენდება სკვერი, გაგვიხარდება. ხელისუფლებას მადლობას ვუხდი, რომ გაითვალისწინა ჩვენი მოთხოვნა. მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე ზარუტა ბატაძის განცხადებით, პროექტის განსახორციელებლად ადგილობრივი ბიუჯეტიდან 30000 ლარი გამოიყო. სკვერის მშენებლობა უახლოვეს მომავალში დაიწყება. ვით ბიუჯეტიდან გამომდინარე 20 ავრის ქუჩაზე დაგეგმილი გვაქვს 20 ავრის ქუჩა 2A. შეიძლება იქ არის გამოყოფილი 30000, სადაც ვაპირებთ გავაკეთოთ სკვერი ჩვენი მოსახლეობისათვის. ესეც ამ წელიწადში უნდა განხორციელდეს. ეხლა ამ წუთას მიმდინარეობს საპროექტო სამუშაოები.